ტრადიციულად უმნიშვნელოვანეს თემაზე ამახვილებს ყურადღებას Georgia Info, რომელიც ამჯერად თურქეთ-საქართველოს სავაჭრო ურთიერთობებს ეხება. რა შედეგია თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ძალაში შესვლიდან 8 წლის შემდეგ და გამოაცოცხლებს თუ არა თურქეთთან სავაჭრო ურთიერთობებს ევროკავშირი. თემის დეტალებში თათია ჩაფიჩაძე გაგვარკვევს, თათია დილამშვიდობის. თურქეთ-საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ძალაში შესვლიდან 8 წელი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში სავაჭრო ბრუნვა ორ ქვეყანას შორის $600 მილიონი, ანუ 40%-ით გაიზარდა. თუმცა როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, ძირითადად თურქეთის სასარგებლოდ. კერძოდ 2007 წლიდან 2015 წლამდე საქართველოსდან ექსპორტის მოცულობა მეზობელ ქვეყანაში მხოლოდ 8%-ით მოიმატა და $186 მილიონი შეადგინა. რაც შეეხება იმპორტს, მისი მოცულობა გაორმაგდა და $1.331 მილიარდ მიაღწია. თურქეთის წილი 2007 წელს ქვეყნის მთლიან იმპორტში 14% შეადგენდა, გასულ წელს კი 17%-ით განისაზღვრა. ხელშეკრულების გაფორმებამდე საქართველოს საგადასახადო კოდექსის მიხედვით 174 ტიპის პროდუქციის შემოტანაზე 12%-იანი საბაჟო გადასახადი მოქმედებდა, ხოლო 43 სახეობაზე 5%-იანი. შეთანხმების შემდეგ კი ყველა ზემოთხსენებული პროდუქტები 15 პოზიციის გარდა გადასახადებისაგან გათავისუფლდა. რაც შეეხება თურქულ მხარეს, გადასახადებისაგან არ გათავისუფლდა პროდუქტების 8 კატეგორია და დამატებით 22 პოზიცია. უნდა ითქვას, რომ ხელშეკრულებას ხელი 2007 წელს საქართველოს მთავრობის ინიციატივით იმოლოდინით მოეწერა, რომ ქვეყანაში თურქული ინვესტიციების ბუმი დაიწყებოდა, რაც სამწუხაროდ არ გამართლდა. 8 წლის შემდეგ თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების სარგებელი და შეიძლება ითქვას მისთვის ახალი სიცოცხლის ჩამდგმელი ევროკავშირთან დიაგონალური კუმულაციის ამოქმედებაა. ანუ იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთი 1998 წლიდან ევროპულ ქვეყნებთან საბაჟო კავშირშია გაწევრიანებული, საქართველოს შესაძლებლობა მიეცემა თურქული ნედლეულით წარმოებული პროდუქცია ევროკავშირში საბაჟო გადასახადის გარეშე შეიტანოს. თურქეთის ელჩი საქართველოში Georgia Info-სთან საუბრისას აცხადებს, რომ თურქეთი მზად არის გაზაფხულზე დაგეგმილი სამმხრივი ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში, რომელსაც საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის მთავრობის წარმომადგენლები დაესწრებიან, აღნიშნული საკითხი განიხილოს. ჩვენ მზად ვართ საკითხის განსახილველად, თუნდაც გაზაფხულზე დაგეგმილი სამმხრივი ეკონომიკური ფორუმის პარგლებში. თქვენს ქვეყანას კარგი პერსპექტივები აქვს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გამო. ჩვენ უკვე გვაქვს ევროკავშირთან საბაჟო კავშირი, თუმცა მოქმედებს გარკვეული კვოტები და ლიმიტები. ბევრი პოზიცია კი უკვე ათვისებულია. შესაბამისად, საქართველოს თურქული კომპანიებისთვის ახალ შესაძლებლობებს ქმნის. დიაგონალური კუმულაცია განსაკუთრებით აქტუალური ამ ეტაპზე ტექსტილის ბიზნესისთვის არის. საქართველოში სამკერვალო ინდუსტრია მეტნაკლებად განვითარებულია, თუმცა სანედლეულობაზე არ გააჩნია. ასეთ შემთხვევაში კი საშუალება ჩნდება თურქეთიდან საქართველოში შემოტანილი ნედლეულის გამოყენებით ტექსტილის წარმოება ქვეყნის შიგნით მოხდეს და შემდგომ დამზადებულია საქართველოს ეტიკეტით ნაწარმი ევროპულ ბაზარზე გავიდეს. საქართველოს საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციის გენერალური მდივანი ოსმან ჩალიშქანი აცხადებს, რომ საბაჟო რეჟიმის გამარტივება ქვეყანაში ახალი კომპანიების შემოსვლას შეუწყობს ხელს. ყველა ტექსტილი ქარხანა მუშაობს დროებით საბაჟო რეჟიმით, როგორც გითხარით. დღეგ იხდიან კომპანიები. რა თქმა უნდა, ეს დღეგ უკან ბრუნდება შემდეგში, მაგრამ თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის წარმატების განსხვავებაში შემთხვევაში შემცირდება ნედლეული ხარჯი თავისთავად. თუ საბაჟო პროცესი უფრო მარტივდება და ეს რა თქმა უნდა შეუქმნის ახალი კომპანიების შემოსვლას საქართველოში. ოსმან ჩალიქშანი აქვე ამბობს, რომ კომპანიების მთავარ ინტერესს საქართველოსა და კონკრეტულად ბათუმისადმი ადგილმდებარეობა და იაფი მუშახელის არსებობა წარმოადგენს. თუმცა მთავარი პრობლემა კვალიფიციური კადრების კუთხით იქმნება. ინვესტორთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ აუცილებელია ქვეყანა მუშაობა ამ მიმართულებითაც დაიწყოს და კადრები მოთხოვნის შესაბამისად გადაამზადოს. სამწუხაროდ მზად კადრები არ გვაქვს ჩვენ. მაგალითად, დღეს მე გავაფორმე აჭარის დასაქმების სააგენტოსთან ერთად მემორანდუმი, რომელიც წინასთან რომ ეს ჩვენი ტექსტილის სფერო იქნება, ეს ტურიზმი იქნება, სამედიცინო სფერო იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. რომ წინასთან მზად იყოს ჩვენი მუშახელი.
საქართველოსა და თურქეთს შორის დიაგონალური კუმულაციის ასამოქმედებლად საქართველოს თურქეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში ცვლილებების შეტანას უმნიშვნელოვანესად მიიჩნევს თურქეთში საქართველოს ყოფილი ელჩი ტარიელ ლებანიძე. ლებანიძე აცხადებს, რომ აუცილებელია ქვეყანამ ამ თემაზე გადაწყვეტილება უმოკლეს ვადაში მიიღოს, რაც ქვეყანაში ბუნებრივად უცხოური ვალუტის შემოდინება შეუწყობს ხელს. ლებანიძე ასევე ამბობს, რომ მსგავსი სტრატეგიის შემუშავება საქართველოს თურქეთის გარდა ყველა მეზობელ ქვეყანასთან შეუძლია, რისთვისაც ხელმძღვანელ პირებს შორის ხშირი კომუნიკაცია საჭირო. საქართველოს მთავრობამ უნდა იფიქროს იმაზე, რომ 18%-იანი დაბეღურვა, ანუ DRG შემოდანის დროს არ შეეხოს წარმოების საშუალებებს, ანუ მანქანა დანადგარებს, რომლებიც შემოდის იმისათვის, რომ საქართველოში აწარმოოს ევროპისათვის საჭირო პროდუქტი, სამრეწველო საქონელი. ეს შეგვიწყობს ხელს იმაში, რომ შეიქმნას საქართველოში ბევრი სამუშაო ადგილი და მოხდეს ექსპორტის გზა ევროპის მიმართულებით. თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში რიგი ცვლილებების შეტანაზე საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო უკვე 2 წელია მუშაობს. ჯერ კიდევ გასული წლის მარტში სამინისტროში საქმიანდილას განუცხადეს, რომ ცვლილებათა პაკეტი თურქეთთან თანამშრომლობით უკვე შემუშავებული იყო და პროექტი შიდა სახელმწიფოებრივ პროცედურებს გადიოდა. მიუხედავად ამისა, ამ დრომდე საბოლოო შედეგი მიღწეული არ არის და თუ რატომ, ალბათ ამაზე უკვე საუბარს ჩვენი სტუმარი შეეცდება. მადლობა თათია ინფორმაციისთვის. თემაზე საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობისა და საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი მარიამ გაბუნია გვერდება. დილამშვიდობის, მარიამ, მოგესალმებით. პრინციპში შედეგები, თქვათ, სტატისტიკა, რომელიც სტატიამ ჩამოთვალა, ისედაც ოფიციალურია და ვიცით, რა არის საჭირო და რა ნაბიჯებს დგამს დღეს მთავრობა იმისთვის, რომ თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობა იყოს ჩვენი ქვეყნისთვის ისევე სარგებლიანი, როგორც არის თურქული მხარისთვის. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. რაც შეეხება თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ფარგლებში უფრო გააქტიურებას პროცესების და მათ შორის დიაგონალურ კუმულაციას, ამასთან დაკავშირებით, როგორც უკვე სწორად აღინიშნა, ჩვენ დიდი ხანია თურქეთთან მუშაობა დავიწყეთ დიაგონალური კუმულაციის ამოქმედების მიმართულებით. მომზადებული არის პროექტი ჩვენს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ეს პროექტი და მოლაპარაკება როგორც იცით, მოლაპარაკებები საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი არის და ეს პროცესი თურქეთთან მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე ძალიან სწრაფად მოხდება ამ კუთხით პროგრესი. 24 თებერვალს იგეგმება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილის ვიზიტი თურქეთის რესპუბლიკაში, სადაც გაიმართება მაღალი დონის შეხვედრები და ამ ვიზიტის მიზანი სწორედ არის თურქეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების უფრო მეტი გააქტიურება და განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება ჩვენი საექსპორტო შესაძლებლობების უფრო და პოტენციალის გამოყენებაზე ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვა თურქეთთან დიაგონალური კუმულაციის პროექტი განხორციელდეს, იმიტომ რომ რეალურად ქართველი მწარმოებლები შეძლებენ, რომ ყოველგვარი საბაჟო გადასახადის გარეშე, თქვა ევროპის ბაზარზე გაიტანო პროდუქცია და თურქეთთანაც ეს ურთიერთობები უფრო ასე თქვა გამარტივდება. ბატონი ტარიელ ლებანიძის შეფასება მოვისმინეთ, რომ თქვა შესაძლებელია გაათავისუფლდეს იგივე მანქანა დანადგარები, რომლებიც წარმოებაში გამოიყენება DRG-ის გადასახადისგან. ამ მიმართულებით რას ვფიქრობთ? თურქეთთან დიაგონალურ კუმულაციას რაც შეეხება, უკვე მოგახსენეთ, რომ ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს და დიდი მოლოდინები გვაქვს ამ ვიზიტის და ძალიან აქტიურ ფაზაში გადავა ეს ურთიერთობები. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მეორე მიმართულებითაც ვმუშაობთ. არა მარტო თურქეთთან ორხრივ შეთანხმებაში ცვლილების შეტანაზე ვმუშაობთ, არამედ იმისათვის, რომ დიაგონალური კუმულაცია ჩვენს ევროკავშირსა და თურქეთს შორის ამოქმედეს, ასევე შესაძლებელია, როცა საქართველო მიუერთება პან-ევრო ხმელთაშუა ზღვის დიაგონალური კონვენცია, დიაგონალური წესების შესახებ კონვენციას, სადაც განაცხადი უკვე გავაკეთეთ, მაისში იქნება გაერთიანებული შეხვედრა წევრი ქვეყნების, დიახ, სადაც ჩვენ უკვე დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით დადებითი გადაწყვეტილება იქნება მიღებული და საქართველო მიუერთდება ამ კონვენციას. რაც უზრუნველყოფს რა თქმა უნდა, ამ კონვენციის წევრ ქვეყნებს შორის, იმ ქვეყნებს შორის, ვისაც ერთმანეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები გაფორმებული აქვთ, ამოქმედება დიაგონალური კუმულაცია. ნახოთ, რომელი დაასწრებს, ჩვენ ორივე მიმართულებით ვმუშაობთ ძალიან აქტიურად და ორივე შესაძლებლობას ვიყენებთ. ამ კონვენციის წევრები არა მარტო ევროკავშირი და თურქეთია, მაგალითად ამ კონვენციის წევრები ბევრი სხვა ქვეყანა არის, მათ შორის არის ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაცია, რომელიც 4 ქვეყანას აერთიანებს, ეს არის შვეიცარია, ლიხტენშტეინი, ისლანდია და ნორვეგია. ჩვენ EFTA-ს,
EFTA-სთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებების ბოლო სტადიაზე ვიმყოფებით. ანუ მომავალ კვირას დაგეგმილია მესამე და ბოლო რაუნდის გამართვა და ჩვენ დავასრულებთ EFTA-სთან მოლაპარაკებებს და როდესაც ეს ხელშეკრულება ძალაში შევა, ჩვენ ამ დიაგონალურ კუმულაციაში თურქეთთან და ევროკავშირთან ერთად ასევე ჩაერთვება EFTA-s ქვეყნები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თავად კონკრეტულ სარგებლოზე რო ვისაუბროთ უფრო დეტალურად თურქეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით. არის მოსაზრება და გვაქვს კონკრეტული ფაქტებიც ხელშეკრულებაში რაც დადებულია, რომ თურქეთი უფრო სარგებლობს თავისუფალი ვაჭრობით საქართველოსთან, ვიდრე საქართველოს სარგებლობს თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობით. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოსთან გასული პროდუქცია თურქეთში გაცილებით უფრო ცოტა არის იმის გათვალისწინებით ასევე, რომ თურქეთი იცავს თავის ეროვნულ პროდუქციას და გარკვეული შეზღუდვები აქვს ექსპორტთან დაკავშირებით. როგორ მოხდება ამ ყველაფრის დაბალანსება იმ მოლაპარაკებების შემდეგ, რომელიც იმართება? ესეც მოლაპარაკებებზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, სწორედ აი ეს არის ბატონი დიმიტრის ვიზიტის ძირითადი მიზანი თურქეთის რესპუბლიკაში, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს საქართველოს ის შესაძლებლობები, რასაც თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება თურქული მხარე მოდის გარკვეულ დათმობაზე, თუ შეიძლება დათმობა დავარქვათ. თურქული მხრისაგანაც არის აბსოლუტური მზაობა ამისათვის და სწორედ ამიტომ იმართება ეს ვიზიტი და ჩვენ ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ამ ვიზიტის მიმართ. რაც შეეხება უფრო აქტიურ გამოყენებას, მინდა აღვნიშნო რომ რა თქმა უნდა თურქეთი უფრო აქტიურად გამოიყენებს იმ მარტივი მიზეზის გამო რომ არის დიდი ქვეყანა, იქ წარმოებაც როგორც სასოფლო, სამეურნეო, ასე სამრეწველო ძალიან განვითარებულია და აქვს დიდი რაოდენობით საექსპორტო პროდუქცია. ანუ ჩვენ ამ მხრივ ჯერ საწყის სტადიაზე ვიმყოფებით, აუცილებელია წარმოების განვითარება, ანუ უნდა შეიქმნას პროდუქცია, რომლის ექსპორტსაც მერე განმახორციელებდა, როგორც იცით, ამ მიმართულებითაც საქართველოს მთავრობა ძალიან აქტიურად მუშაობს და არსებობს სხვადასხვა პროექტები, მათ შორის რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო ახორციელებს, სწორედ ამ მიმართულების ხელშეწყობისთვის. წარმოების შეწყობისთვის, თუმცა მიღმა იმისა, რომ თქვათ მეტი კვოტა აქვს, რა თქმა უნდა, თურქეთის ექსპორტის მიმართულებით ჩვენ კვოტები გვაქვს, თუმცა მაინც ვერ ვიყენებთ ამას რეალურად შეიძლება გქონდეს საშუალება, თუმცა ვერ ვიყენებთ. იგივე თაფლის მაგალითზე ვთქვათ, რომ თაფლი ვერ შეგვაქვს თურქეთის ბაზარზე, ეგ იყო საუბარი კომპანიას მხრიდან, რომ იცავს თურქეთი თავის ბაზარს, თუმცა გარკვეულწილად სერტიფიკაციით ითხოვს ევროერთის სტანდარტს, რომელიც ჯერჯერობით არ გაიცემოდა საქართველოში. რაც შეეხება არსებობის გამო ვერ გაქონდა თაფლის ექსპორტს თურქეთში, ანუ ამ მხრივ თურქეთს აქვს ისეთივე რეგულაციები, როგორიც აქვს ევროკავშირს. ანუ როგორც კი ჩვენ შევძლებთ ევროკავშირის მოთხოვნების დაყრდნობას და თაფლის გატანას ევროკავშირში ასევე გავა თაფლი თურქეთში და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, ანუ ევროკავშირთან ურთიერთობებში თაფლი და თევზი პრიორიტეტულ მიმართულებად აქვს არჩეული. დიახ და ალბათ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ეს პროცესი დასრულდება. ხალბატონ მარიამ, ჩინეთის მიმართულებით არის სიახლეები, ისი დაანონსებაც გინდოდათ. დიახ, რა თქმა უნდა, ვისარგებლებ თქვენი ეთერით და მინდა თქვენს მაყურებელსაც ვაცნობო, რომ როგორც იცით, ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი ეს არის ექსპორტის ხელშეწყობა, მათ შორის საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირების კუთხით. ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წინ გადადგმული ნაბიჯი ეს არის ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებების დაწყება. ამის თაობაზე მემორანდუმი უკვე გაფორმებული არის და ეგრეთ წოდებული ნულოვანი რაუნდი გაიმართება მომავალ კვირას. ჩინეთის დელეგაცია ეწვევა საქართველოს და ჩვენ უკვე დავიწყებთ მოლაპარაკებებს, ანუ შევთანხმდებით მოლაპარაკებების ძირითად პრინციპებზე. პირველად ჩვენთან გაჟღერდა ეს ინფორმაცია. ანუ პროცესი დაიწყება მომავალ კვირიდან და ალბათ ვადები არის დადგენილი ჯერ თუ არ არის ვადები დადგენილი. ჩვენ ძალიან ჩვენი მიზანია რომ ეს მოლაპარაკებები დავასრულოთ 1 წლის ვადაში, თუმცა ამისათვის მარტო ჩვენი სურვილი არ არის საკმარისი. ჩვენი მხრიდან აბსოლუტური მზაობა ამისთვის, ჩვენ გვყავს ძალიან კარგი მომლაპარაკებელი გუნდი, რომელსაც სხვადასხვა უწყებებისაგან შედგება და ანუ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ევროკავშირთან მოლაპარაკებების კუთხით და EFTA-სთანაც, მაგალითად მინდა აღვნიშნო, რომ EFTA-სთან თავდაპირველად EFTA-s მოლოდინი იყო, რომ მოლაპარაკებებს მინიმუმ 4 რაუნდი დაჭირდებოდა და ანუ 3 რაუნდში ვამთავრებთ ამ მოლაპარაკებებს ძალიან სწრაფად, 1 წელიც არ დაგჭირდა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩინეთთანაც ეს პროცესი სწრაფად წარიმართება. იმედია ჩინეთთან 2 რაუნდიან ორ რაუნდიანს ვერ შეგვირდებით ნამდვილად, მაგრამ შევეცდებით ყველანაირად. დიდი მადლობა. მოგზაურობისთვის. მარიამ გაბუნია იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას კიდევ